განსაკუთრებული დღის აღსანიშნავად ქართული ენის დღის. ეს არის ძალა, რომელიც გვაერთიანებს, გვიყვება ჩვენს წარსულს, იცავს ჩვენს იდენტობას და გვიქმნის მომავალს. ქართული ენა არა მხოლოდ სიტყვებია. ეს არის ჩვენი ისტორია, ჩვენი სული, ჩვენი სამშობლოს ხმა. ეს ენა საუკუნეების განმავლობაში იცავდა ქართველობას და დღეს ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ სიყვარულით, სიფრთხილით და სიამაყით გაუფრთხილდეთ მას. 14 აპრილი გვახსენებს, რომ ქართული ენა ჩვენი ეროვნული სიმდიდრეა და მისი დაცვა თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობაა. ჩვენ სურს დღევანდელი ღონისძიებით კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ჩვენი სიყვარული ქართული სიტყვისადმი და ვიზეიმოთ ჩვენი ენა, ლიტერატურა და კულტურა. გილოცავთ ქართული ენის დღეს და გისურვებთ სასიამოვნო და შთამბეჭდავ ღონისძიებას. გავიხსენებთ დიდი ილია მარჯვლის ანდერსონს, რომელმაც მამაკაცთა გადარჩენის სამი ღვთაებრივი საუნჯის მაღლა მოფერება გვიანდერძა. ეს გახლავთ მამული ენა სარწმუნოება. დღეს კი გვინდა განსაკუთრებული პატივი მივაღოთ ჩვენს ენას, ჩვენს მშობლიურ ქართულ ენას. დედამიწაზე არც ერთ-ერთს არ მიუძღვნია იმდენი ლექსი, ხატოვანი გამონათქვამი და თბილი სიტყვა საკუთარი ენისთვის, რამდენიც ქართველ ერს.
საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, სადაც ენასა და ანბანს ძეგლი დაუდგეს, სადაც მშობლიური ენა, საოცარი, ზღაპრული, უტკბილესი და ღვთაებრივი სიტყვით გამოითქმის. ამ სიტყვას დედაენა ჰქვია. ერთი დედა, ერთი მამა, როგორც ერთი ღმერთია. ორი ენა გველისაა, კაცის ენაც ერთია. სამშობლოთ ღმერთი არის, მისი ენაც ერთია. ქვეყნად კაცი არ არსებობს, ენა რო წაერთვლა. ღმერთის ნებით წასასვლელო, ღმერთის ნებით მოსვლო, ერთადერთი მეცხრე, რა ენაზე ხილოცული? ნოდარ ჯუმბაზე ამბობს, ენა, რაც არ უნდა მდიდარი იყოს, პატრონი თვარეყოლება შეიძლება მეუფრის და გაქრის. დედაენა სახარებაა ბავშვებისა. საქართველოს უწმინდეს მამათა მიერ დაწერილი, შექმნილი და შედგენილი. ამიტომ ეს დედაენა ჩვენთვის ერთი და იგივეა. მას მოფრთხილება სჭირდება. Რამდენ დიდი ბედნიერებაა ბავშვებო, რომ თქვენ დედაქალაქში გაგაჩნიათ სვეტი, სადაც შეგეძლებათ მიხვიდეს და დადოთ ფიცი. ერთგულებისა, ერისა, დედაენის წინაშე, მსგავსად ჯარისკაცებისა. ენა გვაერთიანებს სახლში და ბარში. ენა გვასწავლის სიყვარულს და პატივისცემას. თუ ენას გაუფრთხილდებით, ჩვენს ძლიერები ვიქნებით. წიგნები ჩვენი მეგობრები არიან, რადგან მათში ქართული სიტყვები ცხოვრობენ. ქართული მარტო ენაა? ქართული ქართველთა რწმენა. ღმერთია ბედის წერა. ზღვაროა იმოდენა. ქართლის ცხოვრების თანახმად ქართული დამწერლობა იბერიის პირველმა მეფემ ფარნავაზმა შექმნა. თანამედროვე ქართულ ამბავში 33 ასობგერა. ძველში კი 38 იყო, მაგრამ 5 თანამედროვე ქართულში აღარ გამოიყენება. დასაბამიდან დღემდე ქართულის დამწერლობის 3 სახეობა არსებობდა და არსებობს. ასომთავრული, ნუსხური და მხედრული. მსოფლიოში 3000 სალაპარაკო ენაა და 14 დამწერლობაა, მაგრამ ქართული ანბანი ერთ-ერთი უძველესია. ქართული ანბანი არის ყველაზე სრულყოფილი ანბანი ანბანთა შორის. ამბობდა ენათმეცნიერი პეტრე უსლავი. ქართული ენის ბგერათა სიუხვესა და მრავალფეროვნებას ქართული ანბანი სრულიად და სუსტად გამოხატავს. ვერცერთი სხვა ანბანი ქართულ ანბანს ვერ შეეძება. დიდი ენათმეცნიერი ნიკო მარიკი აღნიშნავდა, ქართული ენით ყველაფერი გამოითმება, რაც შეიძლება დედამიწაზე გამოითქვას. შინაგანი თვისებები კი მსოფლიოს ენა. დედაენა არის დაუსრულებელი სალარი, დაუსრულებელი რვეული, რომელშიც დაცულია მთელი სიმდიდრე ხალხის გონებისა, ფანტაზიისა და გულისა, ნაფიქრისა, ნაგრძნობისა და ნამოქმედარისა. ამბობდა იაკობ გოგებაშვილი. ჩვენი ქართული სიტყვა ქართული, სამშობლოს ფიქრი და აღმაფრენა. ჩვენი ქართული რუსთველის ენა, ილიას ენა, აკაკის ენა, ხან ყვავილებთან ელი შრიალი, ხან იადონთა ხმა თკბილის წვენა. სიტყვა ფრთიანი, ნაპერწკლიანი, ბარაქიანი ქართული ენა. ხოტბა შევასხავ მშობლიურ ენას, გვიყვარდეს როგორც მშობელი დედა. მრავალჟამიერ ენავ ქართულო, მრავალჟამიერ დიდება შენთან. აი წევრი მარცეს სასწავლის ფრენა. გლისლო, ძუნგელი, ძუნგლის და ვრენა. ბარკუსას სწავლის ბულბული, შტერას, დედა მასწავლის მშობლიურ ენას. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ ხატოვნად ჩამოაყალიბა თავისი აზრი ქართულ ენაზე. ქართული ენა არის ღრმა, უნაპირო, ბრძენი, თავდაბალი და მეუწვდომელი, ვითარცა გონება და სიყვარული მასშია. მთელი საქართველო. გასაფრთხეზე გაშლილი უვარდიანი დიდი მშვენიერი და ხადამოსული მზის ცხოველსამყოფის სულით სავოა. ზეცაა მისი საწყისი, უფალია მისი მშობელი და მფარველი. ქართული ენა ეს ღმერთების ენაა. ქართული ენა მშვენიერი ენა, სუსტი, მოკლე და ორიგინალური. გვიყვარს როგორც იაბრანა, როგორც თქმის ზღაპარი, საქართველოს სადაბიძა, საქართველოს მთავარი. იგი ქვეყნის თვალი არის, ზურმუხტვრალი ხფერია, ალა წითელ, ალა ყვითელ, ალა გარისფერია. ამ კი როგორ არ გვიყვარდეს ხალხის სახელ გათქმული, ვაჟკაცების დედაენა ქართული. თუ მამებმა ააყვავეს ვერ მიგრები ბაღებით, ჩვენს სამშობლოს ღირსეული მემკვიდრეები გავხდებით. რადგან ახლა ჩვენს მამულში ხენი ცხვარი წნერია, ალა წითელ, ალა ყვითელ, ალა გარისფერია. განა იმისთვის იბრძოდნენ
წარსულში მამა პაპანი, დღეს შვენ მაღალი ცოტა სისხლი დაცული ამბანი. თუ გიწინათავს შანთებით ვერ დავიწყეს ქართული, თუ დღესაც მღერის ქართველი ფერიდანში ფანდური. შენ აქ აღმეთი გაგიწყდა, ვინ იყო შენი გამცდელი, შენი გულისთვის დამიწყდა, როცა ამდენი ქართველი. მე ისეთ ქართველს რა უთხრა ისეთ ამხანaks, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს. დიდი აკაკი იაკობ გოგებაშვილის მიერ შექმნილი ქართული სახელმძღვანელოებით მოფენილია მთელი საქართველო. ვინა ისეთი ქართველი, რომ იაკობ გოგებაშვილის დედაენაზე არ აეხილოს თვალე. ჩემი და ელიას ღვაწლი რა მოსატანია იმდის ღვაწლთან, რომელიც იაკობ გოგებაშვილს ეკუთვნის ქართველი ერის წინაშე. დედაენას წიგნთა წიგნს ჩვენ განცადეთ დიდებას, რომ გვაყვარებს დედიკოს, მამას, პაპას, დიდედას, ციცქნა იას ყაყაჩუს, ბუბუსა და შორშიას, ტატოს კატას თაგუნას, პაწაწინა გოშიას. მუდამ უნდა გვახსოვდეს მის სიტყვა და დიდება, დედაენას იცოდეთ, სიყვარული სჭირდება. დედაენას ციხის
მოჩუქჩუხეს ხრაწყარ, აი ია, აი თითი, აი მთელი სამყარო. დედა ენა სიბრისკოლა, სხივებით ზართული, თაშაქული და თაფლული დედა ენა ქართული. ვინ წაკვირა რუსთაველის სიყვარულის ანუ, ასე ძლიერ ვინ გვასწავლა სიყვარულის მამული. დედა ენა კვლავ რომ თირს, კერძე ციცინათელებს, ამგანც თვალო არა, ისე ვერი ქართველი. დედა ენა სიბრისკოლა, მოჩუქჩუხეს ხრაწყარ, აი ია, აი თითი, აი მთელი სამყარო. ეს წიგნი ერის ბურჯია, ხარობენ მამა პაპა, ხარმა თქმა, მე შიგ ჩამდენეთ, ერის მეც ვზიდო ჭაპანი. იდიდე წიგნო იდიდე, ქართული სულის ლაზადო, ღმერთი თუ არა ღმერთ კაცი, იქნებ კვლავ ბევრი გაზარდო. ჩვენ ვიყვართ წიგნი სიტყვა ხათული, განა სიტყვები ნატრის თვლებია, თუ დაივიწყე ენა ქართული, მას საქართველო დაგვიწყებია. ვინას თქვა, ვითომ ბერმა დაგცინა, ძე არ გაღვირსა როგორც ილიას, ვისაც მაგულის მადლია ცხია, შენი ძე არის, შენი შვილია. განა რა ძალი დაიკეცება, ან ეს ტრამალი, ან ეს შენი ცა, მოთმიდან მოთმოს გადაეცემა, შრიანი შენი დედა ენისა. აი რა სამბოლდა ნოდარძუმბაძე, დიდი იაკობის დედა ენაზე. ჩემს ოჯახში ერთი უძვირფასესი წიგნი, რელიქვია ინახებოდა. რელიქვია გოგებაშვილის დედა ენა გახდა. დედა ენა, რომლითაც ჩემი დედა სწავლობდა და მე მიკითხავდა ბავშვობაში, ვიდრე სკოლაში წავიდოდი. იმიტომ კი არა, რომ დედა ენის გაჭირვება იყო ჩვენს ოჯახში. არა იგი გადადიოდა შელოცვილი აკანივით თაობიდან თაობაში. და ისე იყო გასრესილი, ფურცელ და შენილი, დაკაბადონებული, რომ მოითხოვდა სათულს და საცნობ პრობას. დედა ენას რა კიდე ქვია, მახსოვრობა აღარ სჭირდება. თუ კაცი ხარ და არა პირუტყვი, ენა დედაა შენი და მუდამ უნდა გახსოვდეს. მუდამ და შეგიძლია და როგორ შეგიძლია. მშობლიური ენის სიწმინდის დაცვისათვის ძალა ისეთი საპატიო საქმეა, როგორც ხვდებით საკუთარი საშობლოს. საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენა, სიყვარულის ლექსის საფუძველი ზენა. საქართველოს მთებში გაგაჩინა Ai, ai, titi, il passato prefitri, e la maleta wiki, concetti, sapore, riziki, e di colpa la wimale, scapre vista Alexis Kidquit, e mi se vermitine, tu arta wiki, cretigri. Ai, titi, questo das prefitri, ბანი ბაგრატია, განი გერგეტი და დონი დოლისყანი. ელი ერთად ვიტამინი ვარდია, ზენი ზედაზენი თავი თეთროსანი. ინი იშხანია, კანი კვეტერაა, ლასო რომისაა, მანი მეტეხია. ნარი ნეკერსი და ოპი ოპიზა, პარი ბანხალი და ჟანი ჟალეთი. რაი რუისია, სადი სამება, ტარი დაუსკარი უნი უწერა. ფარი ფაკაა და ქანი ქაჟვერდი, ვარდია ყანი ყინყისი. ჩინი შორხმე, ჩინი ჩუყუია, ცანი სააშია და ძილი ძალისა. წილი წილკანი, ჭარი ჭიორა, ხანი ხახურია, ჭანი ჭური
ასე ეფერებოდა ქართულ ამბავს. ანი ხარ, თუ ბანი ხარ, თუ განი ხარ, თუ დონი ხარ. ჩემი ჭალის ბულბული და ჩემი იადონი ხარ. ენი ხარ, თუ ვინი ხარ, თუ ზანი ხარ, თუ თანი ხარ. ჩემი მზე და ჩემი მთვარე, ჩემი ნაკმის თვალი ხარ. ენი ხარ, თუ კანი ხარ, თუ ლასი ხარ, თუ მანი ხარ. წელიწადის პირველი თა ჩემი ანო. ნანი ხარ, თუ ონი ხარ, თუ პარი ხარ, თუ ჟანი ხარ. ჩემი მოსული ჟამი ხარ და ჩემი წასული ჟამი ხარ. რაე ხარ, თუ სანი ხარ, თუ ტარი ხარ, თუ უნი ხარ. რუსთაველი სული ხარ და ჭავჭავაძე სული ხარ. ფარო ჩემო ხნარო ჩემო ღანი ხარ თუ ყარი ხარ პატატინა ქართველი მითხანიში ასაკველი ხარ შიშე მოდი ჩნოთ ვართ ცარი ხარ და ძილი ხარ. ჩვენი ფესვის ჩვენი გვარის უძველესი ძილი ხარ. წილი ხარ და ჭანი, ხანი ჯანი ხარ და ჰაი ხარ. ურთხეულ და საკვირველი მაცხოვრისა არვე ხარ. მოყვრისათვის დილის მზე ხარ, მტრისთვის შავი ღამე ხარ. საქართველოს გაუმარჯოს